Ina Ivanishvili, prezidentma, premier-ministrobis kandidatat zaradgina. Tarobis damtkiceba uba parlamentis prerogativa xteba. Premier-ministris tanamdeobaze shercheuli ikna gamarjebuli koalitsiis kartuli otsneba lideri Gidzina Ivanishvili. Viras parlamentis shedgeba da oshobat samshobati otkhvebati sheleva moakhetot tarobis damtkiceba. Cuharetașii ase șoftnen canonierii mei patronisatui stălebis manzilză țartmul televizia și mamușaui adamiane bidrez badri patarkați șuri sojahii stăvrăbs. Tumța ovație bis miuhădăvat mat națil simedis datoeba mainț măuțaut. Pirveli miti teba gacemulia telecompanie și șecerebulia sa informație programebi. Sa redacție politica sta nertati țuleba sa cadro politicați. Isvinț tulis romi meci arunda dar ceș job stavat sau des asetia badri patarkați șuri sojahii smotholna. Patarkați șulepta nertati meci drez zueli logoț dabrunda. Aseti șezahilebi ceohda telecompania imedis tanamșomel tanațili badri patarkatsishvili sojahis tsevrebs 5 tsliani pauzis shemdeg. Tanamșomel tanațili gi mattan shesakhvedrat saerto dar gamosula. Mat shoris iqo sainformatsio samsakhuris uprosits. Televiziashi shesluidan randomime tsutshi patarkatsishvilis meughlem da debma jurnalistebistvis komentari gaaketes. Chventvis emotsiora zalyan rtulia dghevandeli dghe, rogorc mixtebit. Imitom rom grznobt rom. Îmi xalap asupra smgeblova, cei însojanse eclă, da, rătcma unde bineire biward. Iz xalchi vins grznops rom, aricțio dast ore tragat gagebit albat fiton lichte bada. Es dromogveti tot axani. Ce revanșistu, s-ar mosolar tân televizor. Ce moveti balansistu sa, da moveti obiectora bistu. Tu vin me grznops tavis tavsi imasro arunda darces. Ikneb jobdes ro sanam chven gaushebti ton tavdes. Biznesmenis ojaqs arusaubria tu rogor moxta imedis dabruneba da ara shetakhmeba shedga uqe qopil mflobel Georgi Arveladzestan. Ina Gudavadisa da Mzia Patarkatsishvilis ganxadebi darxi mtlianat sheitsleba da 2007 tslamde arsebul saxes daibrunebs. Amastan Ina Gudavadzem ganmarta rom imets tavad da finansebs. Ert dgeshi gaviget daijereb? Pi ratkomda. Da vigamovida Am ascultat pe scăi gheață de haș. Dreșoie, pădăr cățișule, bisoja, chimati, advocată, bidem, rcevule, bi, Georgi Arveladze, stanarkov, dem, pine, surda, tehnic, orvitare, pasimeci. Rogor smetschi, ar soja, chisem, rcevule, mai rekli, ruhadzam, ganuț, hada, detalii, bze, situația, și garkovi, șemdegi, sau preps. Zalikne, madui, lukma, gada, saklapat, rogotic, am de emoția, da. Tehnicul a zneliat, tuturor business cu trida, se zneliat politicul cu trida. Poate zgavă că tuturor normal es. Uamravi e ce iar se bobsge, salba tramuhte, ogor muhte, da, ce poate zgavă că tuturor se ce obi gavă ca splot. Ojahis gadet pe televizit resve arhse sa informații o gamușeva cronica droibi ce certa. Telecompania imedi sa informații o mauțca bloba sa cereps. Cadet cu telebi arhis sa halma management mamigo. Ertisati simba tripater ca cișuri sojahis sa armament gelebi a halian bebisam sa hurșe cu tendagan martesrum. Cadet barebis procesis dasule am desa informație programe bieterșii agargava. Patri Patarkatsishvili, ojahis tsevrebis gadaqotilebis shemdeg, rom arxse sainformatsio gamushoba agargava manamde vidre gadabarebis protsesi ar dasruldeba, am ganxadebas tsotakhanshi jurnalistebi gamoexmauren, mat me9-tan saobisas ganxadebas, rom iseni ekvemdebarebian khamdghonelobis gadaqotilebas da khvalidan ukve gadaghebebze mkhold arkhivistvis ivlian, chven shegvidlia am jurnalistebis komentarebi movisminot.
ახალმა ხელმძღვანელობამ თქვა, რომ დროებით ჩერდება საინფორმაციოს მაუწყებლობა. არა, არაფერი არ შეგვიწყდა ჩვენ გთხოვეს, რომ პირიქით იარეთ ჩვეულებრივ სამსახურში. მე ვერაფერს ვერ ერთი თვეც არ გასტანს და ჩვენ დაუბრუნდებით მანამდე ვივლით გადაღებებზე ყველა ჟურნალისტი მობილიზებულები ვიქნებით, იმიტომ რომ არ გამოვტოვოთ არც ერთი მოვლენა, რომელიც აი ამ დროის განმავლობაში მოხდება ქვეყანაში. Lana, პატარკაციშვილებმა დღეს ძალიან კონკრეტული მინიშნებები გააკეთეს, თუმცა როგორც ჩანს, ბევრს ერთ თავის თავზე არ მიუღია. ვინ დატოვა ტელეკომპანია და სად არიან ხელმძღვანელ პოსტებზე მომუშავე პირები? დიახნათია, დღეს ინა გუდავაძემ ასევე ნანა პატარკაციშვილმა გააკეთა განცხადება, რომ ის ადამიანები, ვინც გრძნობენ, რომ ამდენი წელი არ იქცეოდნენ სწორად და არ ემსახურებოდნენ სიმართლეს, თავად ჯობია მიიღონ გადაწყვეტილება და დატოვონ არხი. ერთადერთი, ვინც ეს ინა გუდავაძის განცხადება გაითვალისწინა, იყო ნანუკა ჟორჟორიანი, რომელმაც განაცხადა, რომ ტოვებს არხს. რაც შეეხება დანარჩენ თანამშრომლებს, იგივე საინფორმაციო უფროს და პროდიუსერებს, ისინი დღეს ჟურნალისტებთან არ გამოჩენილა, თუმცა ტელევიზიაში იმყოფებოდნენ, მაგრამ კომენტარი არ გაუკეთებიათ. ნანუკა ჟორჟორიანი კი რომ მან გადაწყვეტილება მხოლოდ იმიტომ მიიღო, რომ ახალი ხელმძღვანელობისთვის დისკომფორტი არ შეექმნა. ჩვენ შეგვიძლია ნანუკა ჟორჟორიანის კომენტარს მოუსმინოთ. ეს არის ჩემი მხრიდან მიღებული ძალიან ადამიანური გადაწყვეტილება, ის რომ მე არავის უხერხულობა არ შეუქმნა ჩემი აქტთა ხვედრით. მორალური ვალდებულებაც იყო ჩემი მხრიდან, რომ ეს ნაბიჯი გადამედგა და მე მინდა, რომ უსრო წარმატება ამ არხს და მართლა გამეხარდება ყოველთვის ამ არხის კარგად ყოფნა რა მდგომარეობაში, აი არ ვიცი რა ფორმატითაც არ უნდა გავიდეს ის მომავალში ეთერში. მე ახალ ხელმძღვანელებს, ახალ მფლობელებს, უფრო სწორად მფლობელებს არ მინდა შეუქმნა ჩემი მხრიდან უხერხულობა და ეს ბუნებრივი უხერხულობები აუცილებლად იქნებოდა. დღეს იმედის გადაბარებასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ბიძინა ივანიშვილმა. მისი განცხადებით იმედის დაბრუნებით სამართლიანობა აღდგა, თუმცა არხი ძველ მფლობელებს უნდა დაუბრუნდეს დავალიანებების გარეშე და დავალიანების გადახდაზე უნდა იზრუნოს არველაძემ და სხვა დანარჩენმა ხელმძღვანელებმა. ჩვენ შეგვიძლია ბიძინა ივანიშვილის განცხადებაც მოვისმინოთ ამ საკითხზე. საერთოდ ქვეყანას სამართალი უნდა აღსდგეს და დაბრუნება თავისთავად სამართლიანობის განცდა უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში და თუ გნებავთ ის ვალებიც, რაც იმედს დააწერეს, არ უნდა გადაიხადოს ახალმა, ვინც დაადო ის ვალებიც გადაუხადონ, ვინც აიღო ოდესღაც და ვალების გასუფთავებული ტელევიზია უნდა დაუბრუნონ, მე თუ მკითხავ და არა დატვირთული ვალების ტელევიზია. ამასთან დღეს განვითარებული მოვლენები ამით დასრულდა. ხვალ უკვე ჩვენთვის ცნობილია, რომ იურისტები გააკეთებენ კომენტარს სამართლებრივი საკითხებიდან დაკავშირებით, თუ როგორ მოხდა იმედის გადაბარება და ერთ დღეში როგორ შეთანხმდა ინა გუდავაძე და გიორგი არველაძე. ეს კითხვა საზოგადოებას აწუხებს. ინა გუდავაძემ და ნანა პატარკაცშვილმა დღეს განაცხადეს, რომ ამ საკითხებზე ისინი განმარტებებს გააკეთებენ, თუმცა მოგვიანებით. Padloba telekompaniya Imechi bolo 24 saatis manzaze gaintarabuli moulinebis shesheb Lana Beridze guiqveboda amdromde pasukh gaucemelia kitkhobi rogor moxta Imedis patarkatsishulebistvis dabruneba da ras shetankhmeba shedga televizis kanonier da ukanonom phlobeleb shoris gardatsuli biznesmenis meugle da debi telearkhis dabrunebis detalebze informatsias jerjerobit arakhmaureben khelisuflebasa da patarkatsishulis ojakh shoris dava daakhlobit 1 tslis tsin shetqda tumtsa amas tsin uzgoda jer arkhis darbeva shemdeg jurnalistebis gadabireba მაუწყებლობის შეჩერება და ბოლოს ჯოზეფ კეის ხელით ოჯახისათვის ტელეიმედის წართმევა. მილიონობით ვალის მქონე არხის დაბრუნება ხელისუფლებამ გუშინ გადაწყვიტა. ბადრი პატარკაციშვილის ოჯახი იმედის დაბრუნების დეტალებზე ინფორმაციას ჯერჯერობით არახმაურებს. ეს ხელისუფლებასა და ბიზნესმენის ოჯახ შორის უკვე მეორე შეთანხმებაა. პირველი შეთანხმებით დაახლოებით 1 წლის წინ ოჯახმა ხელისუფლებასთან ტელეკომპანია იმედის თაობაზე დავა შეწყვიტა. ბადრი პატარკაციშვილის ოჯახმა გადაწყვიტა მორიგებით დაასრულოს დავა, რომელიც სამი წლის განმავლობაში გრძელდებოდა საქართველოს ხელისუფლებასთან საერთაშორისო არბიტრაჟში. რა პირობებით დაიბრუნა პატარკაციშვილების ოჯახმა ტელეარხი? ინფორმაციას ოჯახის მეგობარი გია ხუხაშვილი არ ფლობს, თუმცა ხელისუფლებასთან გარიგებას გამორიცხავს. რაც შეეხება ფინანსურ საკითხებს, ახლა ჩვენ არა ვართ ისე კარგად ჩახედული, თუ რა ხდება რეალურად ფინანსებში. ალბათ, როდესაც ოჯახის წარმომადგენლები შევლენ კომპანიაში, ამის შემდეგ უფრო მეტი გვეცოდინება. თუ რამე კითხვები არსებობს, ჩვენ ამ კითხვებზე პასუხებს მივიღებთ მას შემდეგ, რაც მენეჯმენტი დაინიშნება. ტელეკომპანიას კლავ პატარკაციშვილების ოჯახი დააფინანსებს. რა ფინანსური მდგომარეობა დახვდებათ მათ კომპანიაში? იმედ სხვა ტელეარხებთან ერთად სახელმწიფომ მრავალმილიონიანი დავალიანება ერთხელ უკვე ჩამოაწერა. ორი წლის წინ იმედსა და რუსთავიორს ჯამურად 25 მილიონის ვალი აპატიეს. რამდენიმე დღის წინ კი ხელისუფლებამ ტელეკომპანიების დავალიანების შემცირების შესახებ გამოაცხადა.
titeul telemaucrebas, șeiet Bobaheli, investiție bismosazidat, ta mati telecompanie bismosazidat. Imedis opeli Helmzvaneli, bizine barateșul Iambopstrom, imedic ovul tvist dotația zeigo, slebis galmeloba și reclami zrda sa nertat, dotația mcir de bodetumca, main solidur tanhas și adgenda. Imedi oria ta șuidit lișem de ramden germe gaz hrista. Padri patarcați șuilișem de companii smplobeli Joseph Keigahta. Mogriane bit panamis consulze da registre rebuli RAC Georgia Holdingi. Amjama tele imedis as procentianit ilismplobeli compania Georgian Media Production Groupia. Romelits economicis opil ministr Georgi Arveladzes, businessmeneps Georgi Korahashuls, Georgi Mikeladzes da Joseph Keisekutnit. Imedis as procentianit ilismplobeli kikla patarcați șuilebis ojahi ikneba. Imediș șemdeg rikșit gas Rustavi ori amgirat mimartva sarțelebs Germania și mkopi kibar halvași da sama uțqeblo kompanii stanam șonabs moutodebs droze data on telekompanii aromelit saakashulis xeli suplebizet zolit ramde germe gaiqida. Samsahurdan casul tanam șonabs kibar halvași umușeurobis periodci xelpasis anazgaurebas pirdeba. Tavis xriv arhi jurnalistebs obiektorobisken moutodeben data duali da Georgia Kimidze romlebis tavis droze sama uțqeblo kompanii Rustavi orși akciebis 60% plobden. Orive mkhare Rustavi oristvis brzola sasamartlo Kiberhalvaši Rustavi oristvis samartlebrivi brzolas iqebs da sakartveloshi dabrunebas uakhloes tvoebshi apirebs. Samauqeblo kompaniis qopili mepatroni ambobs rom tsili 2002 cels izulebita da mulkharit gadaaformebines. Khonebis datmobis rcheva Khalvashma jer Georgi Arveladzisgan shemdeg ki tavad prezident Saakashvilisgan miigo. Rustavi ortan ertad Datmo Holdingshi shemavali telekompaniebis mzisa da pirveli stereos qutnili tsilits. S-a cheltuit prezidenți. Ușor, mi s-a venit. Da, concretul a dramat Honda Conda. Concretul a dramat Honda Conda, rom. Ce-mi sugete să-i hrevoda, rom, mers televizie, dametmo, da, auțile vor da game că te vine aest. Magazinovina, rom, scoanailat, sudi, treci ce-au vorbit. Rustavi Orze pretenzia telecompanii zveli mplobelebis atsxadeben. Georgi Akimidze da David Duali sarkutari 60% sasamartlos gzit dabrunebas apireben. Kiberhalvashis mzgavsad isinic amboben rom khelisuplebis magali tanamdebobis pirebma mat mukharisa da dashinebis gzit simbolur fasad da atmobine samauqeblo kompaniis 60% dashits Erositi Tsmarishvilis iqo chartuli. Uaglesma samtaghorobo pirebma zalyan martvila daguiqenes sakitkhi. An ჩვენ დავთმობთ რუსთავი ორი 60%, ანუ ვასაუბარი ამ შემთხვევაში ჩემი და დვალის წილზე 30-30%-ზე, ან ჩვენ ფაქტიურად დავრჩებოდით რუსთავი ორის ჯორჯია ონლაინის და ჩვენი პირადი ქონებების გარეშე. Ამ 60%-ის გადაფორმებით ჩვენ მივიღეთ სიმბოლური თანხა, რომელსაც არ ვასახელებთ. Mediaș ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ Rustavi Oristvi და ერთი მეპატრონე Erosi Kizmarishvili არხის დასაბრუნებლად სამართლებრივ ბრძოლას იწყებს. თავად Kizmarishvili დუმილს ამჯობინებს. Მეცხრიართან მან დღეს კომენტარი არ გააკეთა. Ერთი სიტყვით, სამაუწყებლო კომპანიას, მათ შორის ჰოლდინგში შემავალ პირველ სტერეოსა და მზეს ყიდიდნენ და ყიდულობდნენ. Kizmarishvilis, Akimidzis, დვალისა და ხალვაში შემდეგ Rustavi Ori რამდენჯერმე გაიყიდა. Telekompania Rustavi Ori ჯერ ვირჯინისა და მარშალის კუნძულებზე რეგისტრირებულმა კომპანიებმა, შემდეგ კი პრეზიდენტ სააკაშვილის ახლო მეგობარ ბიზნესმენ ლევან ყარამანიშვილს გადაეცა. Ასევე მაგისტილის მეპატრონე გოგი გეგეშიძე დაეპატრონა მოგვიანებით Rustavi Oris. Არხის ისტორიაში რამდენიმე დღიანი გაყიდვაც დაფიქსირდა. Rustavi Ori ცოტა
გახსნის წინ თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა დავით კეზერაშვილმა შეიძინა, თუმცა დაახლოებით ერთ კვირაში მან ეს გაყიდა. Რა შეეხება ხალვაშის დღევანდელ განცხადებას, ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია, რას ფიქრობენ თავად არხის თანამშრომლები. Ხალობა სახელმწიფო ტელეკომპანიების ირგვლივ შექმნილი გაურკვეველი ვითარების შესახებ იმედა დარსალია საუბრობდა და დღის მთავარი პოლიტიკური სიახლე ბიძინა ივანიშვილი უკვე ოფიციალურადაა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. მიხეილ სააკაშვილმა მთავრობის მეთაურად ოპოზიციის ლიდერი დაასახელა, რომელიც უკვე რამდენიმე დღეში გადაიბარებს ხელისუფლებას. პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილება მისმა პრესპიკერმა გამოაცხადა. მიხეილ სააკაშვილს მომავალი პრემიერის სახელი და გვარი ისევ არ უხსენებია, თუმცა ეს ბიძინა ივანიშვილს ხელს არ შეუშლის საკუთარი მინისტრთა კაბინეტისთვის ნდობის გამოცხადების მოთხოვნით პარლამენტს მიმართა. Მომავალი პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა დღეს პრეზიდენტმა მედიას საკუთარი პრესპიკერის საშუალებით გააცნო. მიხეილ სააკაშვილმა კონსტიტუციით გათვალისწინებულ ვადაში მთავრობის მეთაურად ბიძინა ივანიშვილი დაასახელა. საქართველოში გამართული არჩევნების შემდეგ ზედმიწევნით ავიცვათ საქართველოს კონსტიტუცია და კანონმდებლობით გაწერილი ის პროცედურები, რომლებიც არჩევნების შემდეგ პარლამენტის ფუნქციონირების დაწყებისა და საქართველოს მთავრობის ფორმირებას ემსახურება და სწორედ ამ მიზნით საქართველოს კონსტიტუციის 90 მუხლის მეორე პუნქტი შესაბამისად პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე შერჩეულ იქნა 1 ოქტომბერს გამართულ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებული კოალიციის ქართული ოცნება ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. Prezidentis ez gadaqvetileba premier-ministrobis kandidatma telefonit sheitqo, rogorc ministrta kabinetis momavali khemzvaneli atskhadebs kartuli otsnebis mtavroba ukve dakomplektebulia da sakanomdeblo organos dobis mandatis misagebat pirveli saparlamentos khdomis shemdeg mimartavs. Rogorc vitsi ro zarmadgina ar momismenia me mitres telefoni da mireke sachkaro tsaraferi arego printsipshi normalodes gamoatskhada. Tumtsa is tsaraferi ar gvagviandeba mtavaria rom კვირას პარლამენტის შედგება და ორშაბათ, სამშაბათი, ოთხშაბათი შეიძლება მოახერხოთ მთავრობის დამტკიცება. პრემიერობის კანდიდატის დაჩქარებული წესით დასახელება მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც მოქმედ მთავრობას პრეზიდენტმა უფლებამოსილება შეუწყვიტა. მთავრობის მეთაურს კონსტიტუცია ადრიან ვადასაძლევს, რათა მინისტრთა კაბინეტი პარლამენტს წარუდგინოს. პარლამენტმა კინდობის გამოცხადების საკითხი ერთ კვირაში უნდა გადაწყვიტოს. ამ პროცედურის დასრულების შემდეგ 3 დღის ვადაში პრეზიდენტი წარადგენს მთავრობას პარლამენტის წინაშე, ხოლო პარლამენტს აქვს ერთი კვირა იმისათვის, რომ იმსჯელოს და გადაწყვიტოს მთავრობის დამტკიცების ან უარყოფის საკითხი. ივანიშვილის მთავრობას დასამტკიცებლად საპარლამენტო უმრავლესობის მხარდაჭერა დასჭირდება, რომელიც კოალიციას პარლამენტში უკვე ჰყავს. ჯერჯერობით უცნობია დაუჭერს თუ არა მხარს ახალ მინისტრებს მომავალი უმცირესობა. ნაციონალურ მოძრაობაში ამ თემაზე დღეს კომენტარი არ გაუკეთებიათ. ხელისუფლების ბიძინა ივანიშვილისთვის გადაბარებამდე მიხეილ სააკაშვილი ძველი სახეების ახალ თანამდებობებზე გადანაწილებითაა დაკავებული. არჩევნების შემდეგ სასტრაფო წესით დანიშნულია 4 გუბერნატორი. ვინ არიან ისინი და რის ხარჯზე გეგმავს გაძლიერებას სააკაშვილი? ფაქტია, რომ ის ფსონს თვითმმართველობებზე აკეთებს, თუმცა ძველ პოსტებზე ისევ საეჭვო რეპუტაციის მქონე გუბერნატორებს აბრუნებს. მიხეილ სააკაშვილმა სვანეთსა და სამეგრელოს ისევ ზაზა გოროზია გაუგზავნა, რომ ის სახელს ბიზნესის შევიწროების გარდა არჩევნების გაყალბებაც უკავშირდება. ვაპროტესტებ გოროზიას დაბრუნებას ზუგდიდში. გოროზი არის კორუმპირებული. ერთ-ერთი ხადაია მხარის გუბერნატორა ზაზა გოროზიას დაბრუნებას ზუგდიდში სამხარეო ადმინისტრაციასთან გააპროტესტა. იაფი კრედიტის სახელმწიფო პროგრამაში მონაწილე მეწარმე ძველი თახალირწმუნებული კორუფციასა და ბიზნესის შევიწროებაში დაადანაშაულა. თუმცა პასუხი ბრალდებაზე არც გოროზიასგან და არც ადმინისტრაციისგან მიუღია. იქ ახალ რანგში სოფლის მეურნეობის ყოფილ მინისტრს უახლოეს დღეებში ელოდებიან. კიდევ ერთი ყოფილი გუბერნატორი ლაშა მაკაცარია თანამშრომლებს საძღერძელოები დაემშვიდობა. იმერეთის რწმუნებულის პოსტი პრეზიდენტისგან დეპუტატმა ვახტანგ ბალავაძემ გადაიბარა. მინდა ყველას მიულოცო ქუთაისელებს პარლამენტის აგადმოსვლას, საპარლამენტო ცხოვრების დაწყება. ეს არის ეპოქალური გადაწყვეტილება, რომელიც ქვეყნის პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს ეკუთვნის. მას მინდა პირველში ამ ყველაფრის დიდი მადლობა გადაუხადოთ. მეორე დედაქალაქში ყოფილი გუბერნატორის საქმეები დიდად არ ახსოვთ. ქუთაისში იმედი აქვს, რომ ახალი რწმუნებული წინამორბედის გზას არ გააგრძელებს. არაფერი ისეთ. ვიცი რომ იყო გუბერნატორი. წინა გუბერნატორი სულ არ დამინახია, თვალი არ ვიცი, გამადიდებელი შუშტუეძებდი ვერ დავინახე ვერსად. გალავაძე ქვიმერედი არ არის. მისი წასვლიდან გამომდინარე საკმაოდ გაწონასწორებული პიროვნებაა. ხალხის პრობლემების გადაჭრისა და ცენტრალურ ხელისუფლებასთან თანამშრომლობის პირობა დადო დღეს ჯანდაცვის ყოფილმა მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმაც, რომელმაც გიორგი ღვინიაშვილი კახეთის გუბერნატორის პოსტზე ჩაანაცვლა. გასული წლების განმავლობაში კახეთში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ რა თქმა უნდა პრობლემები რჩება და გასაკეთებელი ბევრია. მზად ვართ, რომ ვიშრომოთ ძალიან
ეფექტურად ვიშრომოთ ძალიან თავდადებით იმისათვის რომ ყველა ის დაწყებული პროექტი გაგრძელდეს. Prezidentis gadaqvetelebit mkharis pirveli piri sheitsvala Rajalechkhumshits. Tumtsa onis qopili majoritari Georgi Chelidze ambrolaurshi jerar gamochenila. Prezidentis administratsiashi upasxo datoves shekitva, ra kriteriumebit da mizezebit shetsvala prezidentma mkharis rtsmnebulebi. Saakashvili gubernatorobs regionebshi gazrdili byudzhetita da akhali dzviradghirebuli avtomankhanebit gzavnis. Prezidentis initsiativit saministroobis balansze arsebuli avtomankhanebi titmartol erteulebs da sakartvelos regionul administratsiebs gadaetsemat. Aghmasulebeli khelisuflebisatvis tsartmeuli mankhanebi Tbilisidan dziritadad im regionebshi igzavneba, sas natsionalurma mozdraobam meti khma daagrova. Avtomankhanebis garda titmartvelobs khelpassats uzrdian. Prezidentis inițiativa romlis shesakhebats mis administratsiashi informatsias arploben ukve mokmedebs. Saministroobis balansze arsebuli avtosatransporto sashualebebis natsili tvitmartveli erteulebis dakvimdebarebashi gadadis. Procesi daqebulia, an gasakutrebuli araferi ar ari chvelobliot aprobirebuli tsesia, rodesats sakhmtsipo uqvebidan erti uqvebidan meure uqvebashi gadadis ragas konkretuli khoneba. Am ekha gamijnuli ar qopila sakhmtsipo khoneba da saqirmoebis shemtkhovashi, anu rogorc tsinats utsinats khteboda mskavsi da mskavsi sakhis gadaadgilebebi. Ეკონომიკის სამინისტროს მოწოდებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის მანქანა სამინისტროში აღარ იმყოფება, თუმცა რამდენიმე დღის წინ ჩააბარა გასაბეთ. Economicii samnistros can განსხვავებით ავტომანქანების ჩაბარების ფაქტს თითქმის არც ერთ უწყებაში არადასტურებენ. Დევნილთა და განსახლების სამინისტროში ირწმუნებიან, რომ მათი კუთვნილი 32 ავტომანქანა ადგილზეა. Სამინისტროს ასიგნების ფარგლებში შეძენილი ყველა ავტომობილი იმყოფება დღესაც სამინისტროს ბალანსზე. Da, am zgâus în modul oficialul ei, a copilului. Magișe să hebară în aer informația aramac, arsmenie, da, era presupusă. Tu se gnași informații, znak le boba sucivien, patum și imprzane bule pe bistarih să ți se nebe romli sa putulzeț ori zvira trire buli automan ca negada ețat. Atunci este foarte lovă zgadmuieță, mahali ca mahali lobis tipis, Hyundai, Santa Fes, Marquis, Automan Kana, da, textul octombrie, samo za termenii Bdzanevit, pick-up-ist tipis, Toyota, Hiluxis, Marquis Automan Kana. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში იმ დამატებით ხარჯზე საუბრობენ, რომელსაც ახალი მთავრობის მანქანებით უზრუნველყოფა მოიტანს. Დაუცაც დაკომპლექტება ხელისუფლება თუ აღმოჩნდება, რომ ავტოპარკის სიმწირე იქნება, მაშინ ასე დაჭირდება ახალი ავტომობილები, შეიძლება თუკი საკუთრების ფორმით გადასახვა ასეთ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას დამატებით ხარჯების გაღება დაჭირდება საიმისოდ, რომ ახალი ავტომობილები შეიძინოს. ეს დამატებით ხარჯების მობილიზება საჭიროებს უკვე ბიუჯეტში. Პრეზიდენტის ბრძანებულება, რომლის საფუძველზეც ავტომანქანები ადგილობრივ თვითმართველობებს გადაეცა, არც მის ოფიციალურ ვებგვერდზე იძებნება და არც საკანონმდებლო მაცნეში. Რეკლამაზე გავდივარ და დღის სხვა მთავარი ამბებით რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. Გახმაურებული საქმეები, რომელიც უნდა გადაიხედოს, როგორ აპირებს მუშაობას პარლამენტის საგამოძიებო კომისია. ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა გაიგებს სიმართლეს იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა საქართველოში ამ რაზმის განმავლობაში. მარტო ქუჩაში დახვრეტილი 160-ზე მეტი ადამიანი ყავს. ჩემ მეორე ოჯახები ისე წავიდნენ ამ ქვეყნიდან, რომ ვერ დავადგენდით ჭეშმარიტებას. დახურულ სხდომაზე მიღებული გადაწყვეტილება თეატრალური ინსტიტუტის რექტორმა თანამდებობა დატოვა. ეს ახალგაზრდა კაცი დაინიშნა დალადობით დანიშნა მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა ნიკოლოზ გურუამ. Când o grăbim pentru creare, creare să ajungem cu niște mese naște, vește gândurile de radio, tine obzefe, motmos dat frumete. Răz gamu idiebs tine xide șelis comisia parlamentii. Sami mi martule băsar, ce nu găgal bebe bicone brevi, dau bida găhma ora bulim culele bebe. Taro obzo șemu de buli ase ulo bitomi. Să gamu idiebo comisii smomo vali tauș de mare. Vera să xelbz ravadas tir de barvat lis manzilze chadeni ucana no bisada. Dana șaule bebe bicese sala tumtza piro bas depsron. Xoala să ajut da xurli sac megadai xedeba. Parlamenti să gamu idiebo comisia să jaros xudame bicchatare basa tapirabs. Ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა გაიგებს სიმართლეს იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა საქართველოში ამ რაზმის განმავლობაში. Სიმართლე, რომელიც 8 წლის განმავლობაში იმალებოდა, დღის სინათლეზე თინახი და შელის უწყება მონდა გამოიტანოს. პარლამენტში საგამოძიებო კომისია იქნება, რომელიც თაროზე შემოდებულ გახმაურებულ საქმეებს, მათ შორის ჟვანიას, გირგულიანის, რობაქიძისა და ვაზაკაშვილის საქმეს კიდევ ერთხელ გადახედავს. ძიება სამი მიმართულებით დაიწყება. საარჩევნო პრობლემატიკა, ძალადობა ხდებოდა ამორჩეველზე, დაშინება და შანტაჟება მუქარა. მეორე ეს არის ქონებრივი საკითხები, მესამე მიმართულება ეს არის რა თქმა უნდა ის გახმაურებული მკვლელობის საქმეები, რომელმაც აღაშფოთა შეაძრწუნა მთელი ქვეყანა.
Iametraveli am dreptul ruat el geloda. Iuri vazegașului ecusi. Orive ojachmam scăusi să parlamentul comisiei și acunat cele bisteini trova. Tumtă uședegot. Dreptul vazegașului mzadari Strasburg și casa ciurabul sacmeze uarit cos. Da samarcile no bisagt genas să cutar cu anasi da elodos. Titcos sizmarși var. Chem savit uamravi adamieni elode ba am dreptul am comisiei simtomrom. Mart o cuceași da hrutile, asta s-a mutat să mete adamieni caut. Ce mai are o jahebi, i se tau de tam cu ochiul în drum, vei da o adgedit, ce aș mai trebui să nari sa cum e birom lebicunda, ca da ihe do sam, sa palume de comisie smier, dar i sa cum e birom lebicunda, da pirunda i knas ahdurului, proima și procuratura și. Ziebi ședegat mirebul masalepsa da dascunas comisie sa martle brevi reagire bistuis generalul procuratura scada ugzamis. Arcil Kvila Shulist kmit, orm hrvitanam shromloba informații scatsuli cedgeba. Საგამოძიებო კომიტეტი ცალკეული მაღალი თანამდებობის პირთა საქმეებს, ცალკეულ კორუფციულ დარღვევებს და ცალკეულ, ასე ვთქვათ, ისეთ საკითხებს შეისწავლის, სადაც ვთქვათ პროკურატურა შეიძლება არ გააჩნდეს უფლებამოსილება, რომ აწარმოოს გამოძიება. ამიტომ იქ სრულიად განსხვავებული თემები არის, ერთმანეთს ესენი არ გადაფარავენ და ერთმანეთს ხელს არ შეუშლია. საგამოძიებო კომისია დროებითი უნდა იყოს, თუმცა თინახიდაშელს უჭირს იმის თქმა, რა დრო დასჭირდება 8 წლის განმავლობაში ხელისუფლების მხრიდან ჩადენილი დანაშაულის აღრიცხვასა და გამოძიებას. ვინ იქნებიან კომისიის წევრები და რომელი გახმაურებული საქმით დაიწყებენ ისინი საპარლამენტო მოღვაწეობას, მომავალ კვირას გახდება ცნობილი. Სამთვის განმავლობაში გათავისუფლებული 125 თანამშრომელი და ყოფილი პოლიციელები ჩევსებული უწყება. თელასის ყოფილი თანამშრომლები კომპანიაში ზურაბ არსოშვილის მისვლის შემდეგ დაწყებულ საკადრო წმენდასა და მუქარის ქვეშ დაწერილ განცხადებებზე საუბრობენ. საჩივარი შესაძლოა პროკურატურაში ჩევიდეს, თუმცა პროფკავშირებს უკვე დაწყებული აქვს მოლაპარაკება კომპანიის დირექციასთან. საპროტესტო აქცია დღეს თელასთან გაიმართა. Telasis 125 უკვე ყოფილი თანამშრომელი უფლებების აღდგენაზე სამსახურში დაბრუნებას ითხოვს. ისინი ბოლო სამი თვის განმავლობაში უწყებაში ახალი დირექტორის ზურაბ არსოშვილის მოსვლის შემდეგ გაათავისუფლეს. Telasis ყოფილი თანამშრომლები ყვებიან, რომ საკადრო წმენდა სწორედ არსოშვილმა დაიწყო. Მათ სამსახურიდან წასვლის შესახებ უთარიღო განცხადებებს აწერინებდნენ. Გათავისუფლებულ ადგილებზე კი ყოფილი პოლიციელები, არსოშვილის ახლობლები და მეგობრები ინიშნებოდნენ. Აქციის მონაწილეები მუდმივ ზეწოლასა და მუქარაზეც საუბრობენ, რომელიც რიგ შემთხვევაში არ მხოლოდ სამსახურის დაკარგვას ეხებოდა. Ბიზნეს ცენტრის ხელმძღვანელს უთხრეს კიდევაც, რა რო შემოხვიდე კაბინეტშიო და უჯრას რო გამოაღებო, იქო დაგხვდება რაღაცაო. რაც მე რო სამსახურიდან განთავისუფლებას თავისუფლებაზე კი არ ეხება, საუბარი სხვა რამეზე. ხელმძღვანელობაში მოვიდნენ ადამიანები, რომელსაც თელასთან არანაირი კავშირი, ენერგეტიკასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ბატონი არსოშვილმა მოვიდა თუ არა, გადუჭხადა რომ წინამდებას ნუ გამიწევთ, ჩვენი ვრათიც ჩემი ბექგრაუნდიო. თელასის ყოფილმა თანამშრომლებმა განცხადება ხელმოწერებთან ერთად კომპანიის გენერალური დირექტორის აშოტ მანუკიანის სახელზე შეიტანეს. Ეს არის პირველი ეტაპი ჩვენი უფლებების დაცვისა. შემდეგი ეტაპი იქნება ალბათ სავარაუდოდ ქართულოცნებაში, შემდეგი იქნება ენერგეტიკის სამინისტროში, ომბუდსმენი და სამწუხაროდ ალბათ მოგვიწევს პროკურატურაში. Telasis gen-direktori Ashot Mamukiani ამჟამად შვებულებაში იმყოფება და როგორც უწყების პრესამსახურში აცხადებენ, ყოფილი თანამშრომლების განცხადება სამსახურში დაბრუნების შემდეგ გაეცნობა. Telasis პროფკავშირში კი ამბობენ, რომ კომპანიის ხელმძღვანელობასთან მოლაპარაკება უკვე მიმდინარეობს და მნიშვნელოვანია პროცესი კვლავაც კანონის ფარგლებში გაგრძელდეს. მოლაპარაკებას უარი არ მოყოლია ადმინისტრაციის მხრიდან, უფრო მეტიც უკვე სამი თანამშრომელი დაბრუნდა. Გათავისუფლებული თანამშრომლები ამბობენ, რომ დირექციის შეცვლის მოთხოვნით თელასში დარჩენილი კოლეგების ინტერესებსაც იცავენ, რადგან ძალიან ბევრს უთარიღო განცხადება უკვე დაწერილი აქვს და სამსახურიდან დათხოვნას ყოველდღე ელოდება. საქართველოში ჯარისკაცთა უფლებების დაცვა სპეციალური ინსტიტუტი განახორციელებს. ამ ინიციატივით არჩევნებში გამარჯვებული პოლიტიკური კოალიცია პარლამენტში შევა. საკითხის აქტუალობა მას შემდეგ გამოიკვეთა, რაც თავდაცვის სამინისტრო ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე დახურული უწყება გახდა და ჯარისკაცთა უფლებების დარღვევამ სისტემატური ხასიათი მიიღო. Parlamentis mier ახალი მთავრობის დამტკიცების შემდეგ თავდაცვის სამინისტროს დეპოლიტიზების პროცესი დაიწყება. Ამასთან საპარლამენტო უმრავლესობა პარლამენტს ახალი ინიციატივით მიმართავს და ჯარისკაცის უფლებების დასაცავად ახალი ინსტიტუტის ჩამოყალიბებაზე დაიწყებს მუშაობას. ეს ინსტიტუტი იქნება ერთ-ერთი ძირითადი გარანტი უსაფრთხოების სექტორში ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით და მეორე მხრივ დემოკრატიული რეფორმების განხორციელებისათვის. გენერალთა კლუბი ქვეყანაში სამხედრო ომბუდსმენის ინსტიტუტის ჩამოყალიბებას მიესალმება. თადარიგის ოფიცრები აცხადებენ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ჯარისკაცის უფლებების დარღვევამ მასობრივი ხასიათი მიიღო.
ჩვენ ნახეთ რომ სამხედრო მოსამსახურეებს არავითარი დაცვა არ ქონა პირიქით სადამსჯელო აპარატი მუშაობდა ძლიერად ახალი ხელისუფლების გადაწყვეტილებას რომ სამხედრო ომბუდსმენი გაჩნდეს და ჩემთვის სულიერთია სადღაც ჩდება პარლამენტში თუ ომბუდსმენის აპარატში მე მივესალმები ორივე ხელით და ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი სამხედრო აღმშენებლობის საკითხებში ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამაში ისიც არის აღნიშნული, რომ კოალიცია სამხედრო მოსამსახურეთა უფლებების დარღვევის შესახებ ყველა საქმის გადახედვას გეგმავს. სამოქალაქო საბჭოს წევრი თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში თეო ნაკუბარდია მიიჩნევს, რომ ახალი ინსტიტუტი ევროპული მოდელის მსგავსი იქნება. აუცილებელია ასევე იყოს გარკვეულწილად გამოცდილება გაძლიერებული თუ როგორ შეიძლება ამის ამუშავება უკეთესად და როგორ უნდა იყოს ქმედითუნარიანი ეს სამსახური და ძალიან ბევრი იქნება დამოკიდებული ასევე თვითონ იმ კანდიდატზე რომელსაც ექნება საკმაოდ ბევრი სამუშაო სამხედრო ომბუდსმენი სახალხო დამცველის ოფისში 10 წლის წინ მუშაობდა და უსაფრთხოების სექტორში დასაქმებულ პერსონალზე იყო ორიენტირებული ამ ინსტიტუტის გაუქმების შემდეგ ჯარისკაცის უფლებების დაცვით პრაქტიკულად არავინ დაინტერესებულა თავრობამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ საპარლამენტო არჩევნები გამჭვირვალე და სამართლიანი ყოფილიყო. ამის შესახებ მიხეილ სააკაშვილმა ბუქარესტში ევროპის სახალხო პარტიის 21-ე კონგრესზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. სააკაშვილის განცხადებით, ახლა მთავარი მიღწევების შენარჩუნება და დემოკრატიის კიდევ უფრო გამტკიცება არაშიც საქართველოს ევროპის სახალხო პარტიისა და დიდი ევროპული ოჯახის მხარდაჭერისა და მჭიდრო თანამშრომლობის იმედი აქვს. კონგრესის პარალელურად სააკაშვილი ევროკომისიის პრეზიდენტს და უნგრეთის პრემიერ-მინისტრს შეხვდა. ჩემი მოწოდება იყო რომ თუ ჩვენ უმუშევთ ახალ მთავრობასთან ერთად გვაქვს შანსი ახლა ამ არჩევნებს დაფუძნებით რომ ნატოში წავიდეთ ერთინაბიჯის წინ ის რაზეც აქამდე სუეხო ყომანი ხო გვეუბნებოდა რომ აი არჩევნებია მთავარი ლიტმუს ტესტი ახლა თუ იქნება კოორდინაცია და ჩვენ მზად ვართ ამ პროცესში ჩავერთოთ ყველა დონეზე ახალ საგარეო მინისტრთან ერთად ახალ პრემიერ-მინისტრთან ერთად ზოგადად მთავრობასთან ერთად და რა თქმა უნდა ძალიან დიდი გამოცდილებაც გვაქვს და გროვილიდან ძალიან დიდი ნდობაც გვაქვს აქა შეგვილია ახლა თუ სწორად მიმოქმედებთ აი ეს პანჯარა შესაძლებლობის გამოვიყენოთ ქართველი ემიგრანტები საქართველოში ბრუნდებიან გიორგი ლაფანაშვილი და ზაურ გურგენიძე სამშობლოში უკეთესი მომავლის იმედით აპირებენ ჩამოსვლას. ბრიუსელიდან ისინი დღეს გამოემგზავნენ ბელგიიდან წამოსულ ემიგრანტებს კიევის აეროპორტში პორტუგალიიდან, საფრანგეთიდან და ჩეხეთიდან წამოსული ქართველები შეუერთდებიან. ემიგრანტები სრულოს გამოთქვამ, რომ მათი დრო და ენერგია მთლიანად საკუთარ ქვეყანას მოახმარონ. კიდე იყო ერთი კაცი შემაგ. ხოდი შემსისკები ვაშო. ბრუნდები საქართველოში ჩემ სამშობლოში ძალიან ამაღლებული გზნობით, ძალიან კარგ განწყობაზე და რაც მთავარია მიმაქვს უდიდესი სურვილი, ენერგია, სურვილი რომ გამოვადგე ჩემს ქვეყანას, გამოვადგე ყველანაირად, რაშიც მე დავჭირდები. ხელში მიჭირავს ბედნიერი ბილეთი, ასე ვთქვათ, რითაც მე ბრუნდები ჩემს სამშობლოში. 5 წელი არ მინახავს ჩემი ქვეყანა, მაგრამ მოხდა ძალიან კარგი ცვლილება, შეიცვალა ხელისუფლება. აღარ არის ჩემ ქვეყანაში მოძალადე ხელისუფლება, ამიტომ ჩდება შანსი რომ ვიმოვაწო, ვიცხოვრო ნორმალურ ქვეყანაში. დიდი ბედნიერებაა დღეს რომ ქართველი ემიგრანტები, ჩემი მეგობრები ბრუნდებიან საქართველოში, ბრუნდებიან თავის მიწა-წყალს, ისინი არიან პროფესიონალები, გააგრძელებენ საქართველოში მოღვაწეობას და რა თქმა უნდა ჩვენც ემიგრანტები მე პირადად გადაწყვეტილი მაქვს დაბრუნება ახლ მომავალში მათ უერთდები ფედერალურ უნივერსიტეტში ცვლილებები არ რამდენიმე თვის წინ დანიშნული რექტორი ნოშრევან ჩხეიძე პროფესორ მასწავლებელთა და სტუდენტების მოთხოვნით თანამდებობიდან გადადგა. უნივერსიტეტის კოლექტივი რექტორად კვლავ გიორგი მარგველაშვილის დანიშნას ითხოვს ახალი რექტორი აკადემიის საბჭომ უნდა აირჩიოს. საბჭოს ხდომა ახალ გაიმართება. ორდღიანი არეულობა თეატრალურ უნივერსიტეტში რექტორის გადადგომით დასრულდა. აკადემიის საბჭოს გადაწყვეტილებით ნოშრევან ჩხეიძე უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობას აღარ შეასრულებს. სასწავლებლის პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები ამ თანამდებობაზე გოგი მარგველაშვილის დაბრუნებას ითხოვენ. მიიღო სრულად უნივერსიტეტმა თელმა შემადგენლობამ გადაწყვეტილება, რომ მოვალეობის შემსრულებლად დაინიშნოს ასევე დაევალოს ეთხოვოს ღირსეულ ადამიანს ბატონ გოგი მარგველაშვილს. ნოშრევან ჩხეიძე რექტორის მოვალეობას თებერვლიდან ასრულებდა. უნივერსიტეტის თანამშრომლები ამბობენ, რომ აკადემიური საბჭოს წევრებს ის არაურჩევიათ და თანამდებობაზე კულტურის სამინისტრომ საბჭოს წევრებზე ზეწოლის შედეგად დანიშნა. გასული დღეების განმავლობაში განვითარებულმა მძიმე ფონმა, რა თქმა უნდა, და უკმაყოფილებამ, რომელიც აშკარად არსებობდა და მე თვითონ ნახე, განაპირობა ის შტაბეჭდილება, რომელიც შემეკნა მე, რომ ძალიან რთული იქნებოდა ამ ფორმატში თანამშრომლობის გაგრძელება.
Universitetul lector de momavali deputat în Ucraina Cantaria Ambobstrom teatralul universitetul mimdinare procese mahelii unde se uitcos samartlian obisagt gana suhadat ese bulebepșit. Ես ახალგაზრდა კაცი დაინიშნა ძალადობით, ძალადობით დანიშნა მაშინდელმა წინა მინისტრმა ნიკოლოზ რურუამ და ასევე ძალადობით მოიხსნა გოგა მარგველაშვილი. ეს ძალიან დიდი პროცესი იყო და ახლა აღდგა სამართლიანობა. Ხვალ უნივერსიტეტში კიდევ ერთი სხდომა გამართება, რომელზეც პროფესორმა სწავლებლები აკადემიის საბჭოს რექტორის პოზიციაზე საკუთარ კანდიდატურას ყოფილ რექტორს გიორგი მარგველაშვილს წარუდგენენ. Sva candidatura darbazidan ar iko, tuncam e randenjer me ukitkhve, imtaro mains daunda davitsva demokratiuli procedurebi. Akademiis sabchos tsevri Buba Khotivari rektorobis sva surveleb sabchos sakhlze ganzkhadebis shetanisken mouzodebs. Დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და დასასრულს გიორგი კეკელიძის ახალი წიგნი ილუსტრირებულ ალბომში, რომელსაც ავტორმა მინიატურები დაარქვა პოეტის 20-მდე ლექსის ამუნარიდია შესული. სასაჩუქრე წიგნი, რომელიც ხატარმა მაილა შაურმა დაასურათა ქართველი მკითხველისათვის უახლოეს მომავალში იქნება ხელმისაწვდომი. Წიგნში არის ჩემი ერთი ფრაზა, რომელსაც ჰქვია სიყვარულის სირთულეები და იკითხება ასე წამწამი წამწამზე მომადე ახლა ჩვენ შორის პეცვის ხიდი. გიორგი კეკელიძის მინიატურული ლექსები და ფრაზები თავს ერთ ილუსტრირებულ ალბომში მოიყრეს. წიგნი, რომელიც როგორც მხატვრობის, ასევე პოეზიის მოყვარულებს დააინტერესებს, დასაბეჭდად უკვე მზადაა. ეს გახლდათ რაღაც აზრით ერთგვარი სპონტანური პროექტი ჩემის და მე ფიქრობ ძალიან საინტერესო მხატვრის მაილა შაურის. ბუნებრივია ეს ალბათ იქნება უფრო სასაჩუქრე ტიპის თქვათ გამოცემა, უბრალოდ მიზეზის გამო რომ ძალიან ბევრი ტექსტი იქ არ არის, უფრო მინიატურებია და ისიც არა ბევრი რაოდენობით. ალბომზე მუშაობა 9 წლის წინ დაიწყეს. მის შედგენაში დიდი წვლილი მაილა შაურს მიუძღვის, რადგან ყველა ფრაზა თუ ამონარიდი მისი შერჩეულია. მხატვარი ილუსტრაციებსაც სწორედ გიორგი კეკელიძის ლექსების ამონარიდების მიხედვით ქმნიდა. წიგნის იდეა იყო რაღაცნაირად მხატვრობა და პოეზია ერთმანეთთან დაგვიკავშირებინა. მიუხედავად იმისა, რომ 15-ვე ილუსტრაცია მოკლე დროში შექმნა, ამბობს, რომ ძალიან დიდი სიფრთხილით ეკიდებოდა თითოეულ ნახატს. ცდილობდა ზუსტად გამოეცნო ავტორის ფიქრები. ამოღებული მაქვს ყველაზე ისეთი ფრაზები, რაც ახლოს მოვიდა ჩემთან. ფრაზები, რომელიც გიორგი კეკელიძისა და მაილა შაურის ერთობლივ ილუსტრირებულ ალბომში შევიდა, ინგლისურ ენაზე ითარგმნა. ავტორები იმედოვნებენ, რომ წიგნი სხვადასხვა საერთაშორისო კონკურსში მიიღებს მონაწილეობას. გიორგის ძალიან ისეთი მძაფრი ფრაზები აქვს, რომელიც სამუდამოდ დაგრჩება გულშიც და გონებაშიც და მე ეს ილუსტრაციებიც ასევე გამორჩევა თავისი ხელწერით რა. ერთმანეთს ავსებს და ძალიან უხვდებიან. სასაჩუქრე ტიპის წიგნი რამდენიმე დღეში დაიბეჭდება. ალბომის პრეზენტაცია ეროვნულ ბიბლიოთეკაში ოქტომბრის ბოლოს გაიმართება. დაბოლოს ეკაბარიძემ თავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახების თავადგვე საუბრება ეკა საღამომშვიდობისა. ნათია, საღამომშვიდობისა, მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში მთავარ კითხვას გენერალური პროკურორობის კანდიდატი არჩილ კბილაშვილი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში რას ნიშნავს იმედის დაბრუნება ქართული მედიისთვის? მერაბ მეტრეველი იქნება ჩვენი სტუმარი. ეკა, მადლობა. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბების დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით. ნახვამდის.